თბილისში მდებარე ობიექტის დღემდე გასაიდუმლოებული ზონა გახსნიდან 3 წლის შემდეგ პირველად ბიოლოგიური ლაბორატორიის მესამე დონის ტერიტორიაზე მეცხრე ახის კამერამ შეაღწია. ეს არის ადგილი, სადაც ქართველი და ამერიკელი სპეციალისტები განსაკუთრებით საშიშ ვირუსულ ინფექციებს იკვლევენ. ლაბორატორიის ყველაზე დაცულ ზონაში მედიატური რუსი ჟურნალისტების თანდასწრებით ჩატარდა. თბილისში ჩამოსულმა RTR-ის გადამღებმა ჯგუფმა რუსეთის მთავარი სანიტარი სკანდალური განცხადება გადაამოწმა. ცოტა ხნის წინ გენადი ონიშენკომ აეროპორტის გზაზე გახსნილ ლაბორატორია ბიოლოგიური იარაღის შექმნაში დაადანაშაულა. Telekompania Russia ჟურნალისტე მალუგარის სახელობის ლაბორატორიაში ბიოლოგიური იარაღის კვალი ვერ აღმოაჩინეს. ჯანდაცვის სამინისტრომ რუს ჟურნალისტებს დღეს მესამე დონის დაცულ ტერიტორიაზე შესვლის ნება დართო, სადაც განსაკუთრებით საშიშ დაავადებათა გამომწვევ ვირუსების ინფექციას იკვლევენ. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელი ოფიციალურ მოწვევას რუსეთის მთავარ სანიტარს უგზავნის, რომ გენადი ონიშენკომ პირადად ნახოს ამერიკული ინვესტიციით აშენებული ქართული ლაბორატორია. ონიშენკო, გარდა იმისა, რომ ის მაღალი ვთქვათ რანგის ჩინოვნიკია პოლიტიკურ იერარქიაში, ასევე ის გახლავთ მეცნიერი. ამიტომ მე მოვიწვია ოფიციალურად, რომ გაიფანტოს ყველა ეჭვი, რასაც ჩვენი რუსი კოლეგები ხშირად აცხადებენ ლაბორატორიასთან დაკავშირებით. Российский министерство иностранных дел высказал. Русетის მთავრობის წარმომადგენლების განცხადებით, რუსეთის საზღვართან არის ამერიკის შეერთებული შტატების ბიოლოგიური ლაბორატორიები. ერთ-ერთი ასეთი კი მდებარეობს საქართველოში. ჩვენ ჩამოვედით ამ ლაბორატორიაში და დავათვალიერეთ ყველაფერი და ჩვენთვის საინტერესო საკითხებზე მივიღეთ ამომწურავი პასუხები. მესამე დონის ბიოლოგიურ ლაბორატორიაში დღეს პირველად ჩვენს მოგვეცა კადრების გადაღების საშუალება. ერთ-ერთ ყველაზე დაცულ ტერიტორიაზე შესვლა მხოლოდ სპეციალური სკაფანდრებით არის ნებადართული. ეს არის მესამე დონის ბიოლოგიური ლაბორატორია, სადაც განსაკუთრებით საშიშ დაავადებათა გამომწვევი პათოგენები ინახება. ბიოლოგიურ ლაბორატორიაში ბოლოს განსაკუთრებით საშიში დაავადება ყირიმ კონგოს შტამი დადასტურდა. რუსეთში გავრცელებული დაავადება საქართველოში შემოვიდა. სამეცნიერო კვლევების შემდეგ ეპიდემიოლოგებმა ვირუსი საფრანგეთში მეოთხე დონის ბიოლოგიურ ლაბორატორიაში გადააგზავნეს. მეცხრე შემთხვევა გვაქვს წელს. წარმოიდგინეთ, რომ ყირიმ კონგოს ვთქვათ ვირუსზე მუშაობა აი ამ დონეზეც კი არ შეიძლება. ჩვენ ეს ვირუსი გავაგზავნეთ, იმიტომ რომ ევროპაში მხოლოდ ლიონში არის მეოთხე დონის ლაბორატორია. ვაკეთებთ დიაგნოსტიკას სხვადასხვა ინფექციური დაავადებების და პლუს მიდის დამატებით სამეცნიერო სამუშაოები. ერემ კონგოს ვირუსით დაავადებული პაციენტი დღემდე თბილისის ინფექციურ პათოლოგიათა ცენტრში მკურნალობს. სპეციალისტები საშიში ინფექციის კიდევ ერთ შემთხვევას იკვლევენ. ინფიცირებული სავარაუდოდ ქალბატონია. ინფექციონისტები დაავადებასთან დაკავშირებით მოსახლეობას რეკომენდაციას აძლევენ. დაავადება დიდი ხანია ცნობილი, უბრალოდ ჩვენ რეგიონში არ იყო დადასტურებული და არ იყო შემთხვევებში. ეს არის მწვავე ვირუსული დაავადება, ვირუსი ეწევს ამას და იწყება უეცრად შემცივნებით, მაღალი ცხელებით. ახასიათებს ინტოქსიკაცია, გულის რევა, ღებინება, თავის ტკივილი, ასევე სისხლჩაქცევები კანზე. ლუგარის საზოგადოებრივ ჯანდაცვის ცენტრში კვლევები სხვა საშიშ პათოგენებზეც მიმდინარეობს. ბიოლოგიური ლაბორატორია ქვეყანაში ერთ-ერთი მკაცრად დაცული და მესამე დონის დახურული სივრცეა.